იტალიის მონაცემთა დაცვის სააგენტომ დროებით შეუჩერა DeepSeek-ს ქვეყანაში მუშაობის უფლება, რადგან იტალიის ინფორმაციის დაცვის სააგენტო შიშობს, რომ ისინი გამოიყენებენ ბოროტად მომხმარებელთა ინფორმაციას, პირად ინფორმაციას და ამავდროულად აქ საუბარი არის იმაზე, რომ DeepSeek-ი შესაძლოა არ შეესაბამებოდეს ევროკავშირის რეგულაციებს და ევროკავშირის კანონმდებლობას და რამდენიმე დღის წინ იტალიის მონაცემთა დაცვის სააგენტომ გამოძიებაც კი დაიწყო ამ თემასთან დაკავშირებით და DeepSeek-ს მისცა 20 დღე იმისთვის, რომ მათთვის ინფორმაცია მიეწოდებინათ თუ რაში იყენებენ ამ ინფორმაციას და ამავდროულად მათ სჭირდებათ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ აგროვებს DeepSeek-ი ინფორმაციას მომხმარებლების შესახებ, შემდეგ ინახავენ თუ არა ამ ინფორმაციას და გამოიყენებენ თუ არა ამ ინფორმაციას შემდეგ ხელოვნური ინტელექტის სამომავლო წვრთნისთვის და როგორც ისინი აცხადებენ, ეს ყველაფერი არის საჭირო იმისთვის, რომ დაადგინონ შეესაბამება თუ არა DeepSeek-ი ევროკავშირის რეგულაციებს და ევროპულ კანონმდებლობას და მსგავსი სიტუაცია არის ასევე საფრანგეთშიც და საფრანგეთის მონაცემთა დაცვის სააგენტომ ჩინური ჩატბოტის მუშაობა ეჭქვეშ დააყენა და ისინი აცხადებენ, რომ დაიწყებენ გამოძიებას და ამავდროულად გამოკითხავენ და გამოკითხვაზე დაიბარებენ იმ პირებს, რომლებიც სთავაზობენ საფრანგეთის DeepSeek-ს და იქნებიან ეს ადამიანები სწორედ ამ კომპანიის წარმომადგენლები და ამ დროისთვის მაგალითად იტალიაში დაბლოკილი არის სრულიად და App Store-ში ვერ მოიძებნება აპლიკაცია DeepSeek-ის და შესაბამისად მომხმარებლებიც ვერ გადმოწერენ და ვერ შეძლებენ DeepSeek-ის მოხმარებას დროებით და ასევე 2023 წლის აპრილში მაგალითად დაჯარიმდა ჩატბოტი ChatGPT-ც და დაიბლოკა დროებით იტალიაში, რადგან მაშინ იტალიის მონაცემთა დაცვის სააგენტო ChatGPT-ს ადანაშაულებდა მონაცემების გათქვაში და დაახლოებით 15 მილიონი ევროთი დააჯარიმეს ჩატბოტი ChatGPT. ჯერჯერობით მხოლოდ ბელგიის და ირლანდიის მონაცემთა დაცვის ორგანოებმა გახსნეს საქმის წარმოება ბოდიში DeepSeek-ის წინააღმდეგ, თუმცა არის საუბარი მასთან დაკავშირებით, რომ იტალიასა და საფრანგეთთან ერთად კიდევ სხვა ქვეყნებიც იქნებიან მათ შორის და 27 იანვარს ჩიპების მწარმოებელი ამერიკული გიგანტის NVIDIA-ს აქციები 18%-ით, ანუ დაახლოებით 600 მილიარდი დოლარით გაიაფთა და მიზეზი სწორედ DeepSeek-ი გახლდათ და ეს ამერიკის შეერთებული შტატების საფონდო ბირჟის ისტორიაში ყველაზე დიდი გაუფასურება იყო და ხელოვნური ინტელექტის მოდელების სავარჯიშოდ NVIDIA იყენებდა მძლავრ ჩიპებს და გამოცემა New York Times-ი წერდა იმას, რომ წამყვან მსოფლიო კომპანიებს ჩატბოტების სასწავლებლად სულ ცოტა 16,000 ჩიპი სჭირდებოდათ და როგორც ChatGPT-ის მფლობელები აცხადებენ, ხელოვნური ინტელექტის წვრთნაში მათ დახარჯეს $100 მილიონ მეტი, თუმცა DeepSeek-ი აცხადებს, რომ საკუთარი ჩატბოტი მხოლოდ 2000 ჩიპით დააჭკვიანა, ეს კი დაახლოებით $5-6 მილიონ გულისხმობს.